მთავარ პროკურატურაში ევროპული საქართველოს წევრი ირაკლი აბესაძის გამოკითხვა 3 საათს გაგრძელდა. საგამოძიებო ორგანოს დატოვების შემდეგ პარლამენტარმა განაცხადა, რომ გამომძიებლის მიერ დასმული შეკითხვები ისეთ განცდასტოვებს, რომ პროკურატურა დაკავებულია საქმიდან მოსამართლის ოჯახის ჩამოშორებით. მისივე თქმით ის, რომ ამჟამად მოსამართლე ნატან აზღაიძის ძმის ქონება უკვე ზვიად ჩოხელის საკუთრებაშია, მიუთითებს და ადასტურებს მცდელობას, რომ საქმე გვაქვს საქმიდან მოსამართლის ოჯახის ჩამოშორებასა და საქართველოს პროკურატურის გულგრილობასთან. აბესაძის ინფორმაციით, ამ ეტაპზე პროკურატურას საქმესთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებული არ აქვს. სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება და ამ შემთხვევაში საქართველოს მთავარი პროკურატურის ხელმძღვანელობა ძალიან შეურაცხყოფელ სიტუაციაში აგდებს იმ პროფესიონალ გამომძიებლებს და რიგით სამართალდამცავებს, რომლებსაც ახლა დავალება აქვთ მისცემული გააპრავონ ის მეკრთამეობა და თბილისის ბიუჯეტიდან გაფლანგული მილიონები, რომელიც მოხმარდა მხოლოდ ივანიშვილის და ქართული ოცნების ახირებების შესრულებას და ერთ-ერთი მოსამართლის, როგორც ჩანს, სურვილების შესრულებას.